მოგესალმებით. კაროჩე, მე დავბრუნდი, აქ ვარ. ხოლო, მოდი პირველი რაღაცით დავიწყებ, რო არ გადართოთ. 100 გამომწერზე თამაშდება, ვინც სტენდოფს თამაშობთ. 500 გოლდი, ვინც Brawl Stars თამაშობთ. 1000 ჯემი და ვინც PUBG-ს თამაშობთ, PUBG ცოტა არ არის ძვირი, ამიტომაც 720 იუსი. ხოლო, ნუ ნებისმიერ რამეში დაგიდონატებთ, ოღონდ ეს გამოვლინდება რენდომად. ან რამე იმ თამაშებში, ვინცაც რაც უნდა ჩაურიცხო, ჩელენჯებს ჩავატარებ, ვინც მოიგებს, იმას დაერიცხება. სპეციალურად ვინახო ფულს. იცოდეთ, როგორ მინდა რა დავხორჯო, მაგრამ თქვენთვის ვინახო ფულს. ასე რომ გამოიწერეთ არქი და ავიდეთ 100 გამომწერზე. შეიძლება ჩამოვუკლო და 80 გამომწერიც ვქნა. ამიტომაც მოდი ეხლა დავიწყოთ სტენდოფი. ჩემი დღევანდელი ვიდეო იქნება სტენდოფზე და მოდი დავიწყოთ. თქვენ გამოიწერეთ არქი, ეს ვიდეო ავიდეს 5 ლაიქზე და გავაგრძელებთ. გაიგეთ, ესე იგი. ანუ ეხლა უფრო კარგად აგიხსნი, სანამ დაიწყება. ანუ ნებისმიერ თამაშში ჩავატარებ ან ტურნირებს, ან იმას რა ქვია, რენდომად ამოვირჩევ ჩემ გამომწერს და დავდონატებ, რომელ თამაშიც უნდა. ჯემებს ჯემები იქნება თუ რაც იქნება. მაგალითად 20 ლარის ფარგლებში რამდენი რაც მოვა, იმას დავდონატებ. ხოლო ამ თქვა არის Brawl Stars-ი და მომინდა, ანუ არ მომინდა რენდომად გამოვლინება გამარჯვებულის და ტურნირის ჩატარება. გავაკეთებ Brawl Stars-ის რუმს და იქ ვინც მოიგებს, იმას გადავცემ იმდენ ჯემს, რამდენიც 20 ლარში მოვა. ხოლო PUBG-შიც იგივე და ნებისმიერ თამაშში იგივე მოხდება. ახლა კიდე მოდი დავიწყოთ სტენდოფი. და ჩაუჯექით ვიდეოს და ისიამოვნეთ. მოკლედ, პირველი ხელი დავიწყეთ და მოდი. ეს იარაღი მეზიზღება თან ძალიან. აი ამ იარაღზე მეტად არაფერი არ მევოსება. ანუ გეუნებით ძმა. ნახეთ პროსტა ტყვია ვერ გავარტყი. ხო არა, გადავალთ ბიჭო. ტყვია ვერ გავარტყი. ეს თან ჩემი დეიდაშვილის ტელეფონი თამაშობდა აქ ცოტა ჭედავს და არ შეიმჩაუძა ცოტა კი არა, მაგრა ჭედავს და არ შეიმჩნიოთ. ბიჭო, ერთი სიცოცხლე ვარ, ხო არ გადაო. კაი. და ლაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ანუ იასნა, ანუ მე გადავით. ხოლო აი რა, პროვა რა. წამო. ცოტა ხმას ავუწევ, რადგან არ მესმის. ეგ არის. არა, შანსი არ მქონდა, აი ვიცოდი. 60 გამომწერზე ხალხო, ბევრი რამე თამაშდება, ამიტომაც. გამოიწერეთ რა, თქვენი რა მიდის? არა, ცუდი გავაკეთე ხა. არა, დებილი ვარ მაგარი. ხალხო, ეხლა პლადესი არ ვთამაშობ, მაგრამ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. თან ჭედავს ამ ტელეფონში ცოტა. ჩემ ტელეფონში სახეს გავუძრობდი ამ ხაცას, იმიტომ რომ რო ვატყობ როგორი ბოტიცაა. გავუძრობ. ოიმე, ხოლო 5 საათში, ანუ არაფერი, კაი. ბოტია, პროსტა მე ვერ ვისვი ამ ტელეფონით რა. ამას რომ ვერ მოვუგო გამოვსჯერდები. საითა? ეხა. ბიჭო, მოიმე რა ბოტი ვარ ხალხნო. არა, ბოტი არ ვარ, ეს არის ბოტი. პროსტა ჭედავს რა. და ტელეფონისაც კი გამოვაძრობდი, მაგრამ დამჯდარია. ეხა ამით მოკლა. ვარიანტი არა, ამით რო ვერ მოკლა. ხო არ გადავ, მგონი ამითაც ვერ მოკლა. კაი, მეტი ტყვია მე გავ. ხო არა, ვიცოდი რომ ამით მოკლოდი. იმენა ვიცოდი. ვაიმე. აჰა. ვაიმე, რა გადავჭედავს ამ ტელეფონში, ხალხო არ შემიჩნევთ. Mortal Kombat-საც ვითამაშებ ხვალე, ალბათ, ხო. აა, მოდი თუ გინდათ. კაი, ამას შემდეგ ვიდეოში ვიტყვი. ხვალე დაიდება ახალი ვიდეო და აუცილებლად ყურეთ, გათამაშება იქნება. ვინც გამოიცნობს საქართველოს ნაკრები, რამდენით რამდენს მოიგებს, ხვალე აუ, ნებისმიერ თამაში 15 კლასში რაც მოვა, იმას ჩაურიცხავ რა. სხვა რა გიყოთ ხა. დიდარი არ ვარო. აუ, ჭედავს. სერიოზულად ჭედავს ხალხო. აი ხა როგორ მოვიგო ამ ინჭ. არა რა, აი, დაიწყეთ, არა უშავს. ხდება ხოლმე. ბევრი დამაკლო. ძალიან. კაი, დავიწყებ და დაგიბრუნდებით. მოკლედ, ისე მომიშალა ნერვები სტენდოფმა, რომ ჩემ მინი ეკრანზე გადავინაცვლე. ამ აკაუნტი სადაც ჩვენ ხა ძალიან მჭირდება, იმიტომ რომ უნდა გავყიდო. აქ რა ლაივია, წავხოხნო. ეხავე დაგიბრუნდებით. ნუ, არაფერი ისეთი სუპერსელი რაღაც ლაივებს იღებდა. კაი. ეხლა გადავინაცვლოთ თამაშზე და რას ვაკეთებთ დღევანდელ ვიდეოში. ჯერ მოდი მეპი ვნახოთ. ამ მეპზე შენი არ ვიცი რამდენად კაია. ამიტომ რითი წავიდეთ ხალხო. იყოს არ მყავს შესახვევი. აი წამყოლეთ რა. Don't run away. See you. Let's go. აი იმედია ამავდროულად სახეს აქაურობას. ახლა ტელეფონი გამოვადრე და დაიწერებ რაღაც ხო მიხართ. არა, ნუ ბრავზერში არასდროს არ მიწერავს რაც არ უნდა მოხდეს. აქ ბიბის არ ვიცი რა გონია, მაგრამ მადლობა ასევე რომ გამაგრეთ. არა იცოდე იგი რომ შანსი არ გაქვს. ვაიმე რას გადამირჩა? ვაიმე. ვაიმე. ხალხი რა მოხდა? ეს ცოტა შევუწევ. და ბოტი ვარ მე რა. იზმის შემთხვევით ჩვენს რა დებილობა ვქნათ. მაგრამ ყველა ერთად ისვოდა რა უნდა მომეკრა ძმა. ამ ეს აკაუნტი ისეთ პასად უნდა, ანუ ისე უნდა შევაგრო, რომ 10-ად გაიყიდეს ხა მეტი მაქვს ეს აკაუნტი რომ 1-60-ად გაიყიდება, მაგრამ მოდი არ გინდა იმ აკაუნტს არ შევეხოთ. რადგან 1-3 წელია ვწვალობ ყველ. ძლივს ავედი 30100 ხალხო. რა გონია ბიბის რომ მომიგებს? ეხა სერიოზ აი რა რას ცდილობს ძალიან მაინტერესებს. ძალიან მაინტერესებს და რას ცდილობდა ხალხო. თქვენ გამოიწერეთ არხი ხალხო, ეს ბოლო ხელი და გავდივარ. იმიტომ რომ ხნიანი გამოვიდა უკვე. Come on. Come. აი რა გონია ხა? კიდევ კაი. არა. ბის, ხო არ გადავაფ ერთი ტყვია ვარ ბის. ხალხო ერთი ტყვია ვარ ბის. აუ! ემზი. მოდი ძმა. ის რა გონია ეხა? აი მოკვდა იასნა. მართო, ეს რო არ მოკვდეს, გავაფრენ. რო არ მოვიგო გავაფრენ ხალხო. ამას ვიგებ. უეჭველი თან. Yes, მაინც მოვიგე. მოვიგე. ვაიმე, ეს რამდენი რამე მომეტყვა. გაშვება. აი, დაგიმოდებით როცა მოვიგე. აღარაფერი. დავაი. 3000 ოპა. თქვენს წინაშეა box opening-ი, ეს ჯემი ავიღოთ. კრეა უმალე ვირე ფინგის. თქვენს წინაშეა სტარდროპების გახსნა. ო. ცუდია, კაი, არა უსვამს. რა ხდება ეხა აქ? ო! ვაუ. არაფერი ისეთი, მაგრამ მაგარია. ხალხო. მოკლედ თამაშს რო გადავალ დაგიმუნდებით. მოკლედ გადავინაცვლეთ შემდეგ ხელზე. სპონსორებო გამომიჩდით. კაი, რა დრო ჩემი სპონსორია? არ ვიცი, მაგრამ ოკეი, წევიდით. სურჯი აქ თავ ძალიან ნერვი მომეშალა სურჯი რომ ამპლა იქ, ამიტომაც შემდეგ ნერვი დაიწყო და შემდეგ ხელზე გადავინაცვლე. აქ ამბრი ძალიან ძლიერი ემბერი იყო, იმიტომ რომ მისი კი ქონა დადებული, ანუ სუდად არ თამაშობს რა, მოკლედ მაგის ქონდა. ამიტომაც მოვფიქრეთ, რომ ამასობაში 5 გავხსნათ. იქით ბრაულერია. ბიჭებს როგორც დავინახე. ბრო, ვიცი რომ აქ არ გამო. აი როგორ მინდა ხა დავრაშო? 5-ისთვის ყველაფერს ხო იცით, ყველაფერს გავაკეთებ. როგორ აქ ხო. ნატო მეგონა რო ეჭველი იყო. ვაუ, კიდევ კაი. ვაიმე. ჰაი, ხო იცი როგორ მევასები. არა, მიყვარს ესეთი თამაში რა. კიდევ მოხიე. კიდევ კაი. კი არა და სად გადარჩა ის? თორე მე რა ეხა ჰა, ერთი თვე და მოკლავ ალბათ. მე შევამტი, რა გავუყურე. აუ, კაცო, აი ჰამო. ოი, როგორ მევასებოდი. ერთ ხელს და გავდივარ მოკლედ თიშავ. აი კატრას. ავიმატეთ. დაგიბრუნდებით. მოკლედ აქ ემბერმა, რასაც ქვია, აი გამკრა წილხვეს, ამიტომაც დავარცხდი და წავედით შემდეგი ხელი. დაგიბრუნდებით. მოკლედ დავიწყეთ, გავხსნათ ახლა Power Cube-ი. ამ თამაში ისი, როცა რეპი რო პატარა ბოშმა როცა რეპი დაწერა. აი ეგ იყო ბრატ. აი პივიპიში უნდა გამოსულიყო. ეგ ბავშვი სად არის, მაგრამ პივიპიში უნდა გამოვიდეს. აქ არის ლილი, იყო. აღარ არის, ეხლა არის აქ სამხრეთ ბუჩქებში. ჩემთან. შევხვდი. აქ ქოუ აი ორ ხელსაც მოვიგებ და დაგიბრუნდებით. ყველაფერს რო შევაგროვთ, მაშინ დაგიბრუნდებით მოკლედ რა. მოკლედ დავრუნდი, არაფერი დიდი გახსნა არ იქნება. ერთ სახლს რა სტარდროპს ხსნი და მივდივარ. იმედია ავერცი არაფერი. ქნათ ხა ეს იგიზე ვითომ მაქვს იმედი? მეც ეს რამდენჯერ მირის არა, კაი. კაი, დავაი. კაი, ნახოთ. ყულა. შემშოვებით გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო. პაკა!